Liberi iqo romauli ძრუღმერთების პანთეონის ავენტინური ტრიადის პლებეური ძრუღმერთი, რომელიც გამოირჩეოდა სექსუალური გარყვნილებითა და ლოთობის სიყვარულით. და როცა შენ ამბობ, რომ მე ვარ ლიბერალი, მე ესე იგი ვარ მიმდევარი აი ამ ძრუღმერთისა, რომელიც ამითი გამოირჩეოდა. ილია და ლიბერი. მოგესალმებით, მეგობრებო, ეს არის ფრანკლინის კლუბის პოდკასტის ილია და ლიბერის მორიგი ეპიზოდი. როგორც წინა პოდკასტებში უკვე აღნიშნეთ, ამ პროექტის მიზანია ჩვენს მსმენელს გავაცნოთ ილია ჭავჭავაძე განსხვავებული კუთხით, არამხოლოდ მწერალი ილია, არამედ ილია როგორც ამ ქვეყნის ერთ-ერთი უდიდესი ლიბერალი მოაზროვნე, ილია როგორც პუბლიცისტი, რომელიც წერდა იმ საჭირბაროტო საკითხებზე, რაც ქართულ პოლიტიკას ჭირდებოდა. ერის მამა ილია, რომელიც იდეაში ყველას გვიყვარს, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ბოლომდე არ გვაქვს გათვითნებირებული ამ ადამიანის მასშტაბურობა. ამ თემებზე სასაუბროთ დღეს გვყავს ძალიან საინტერესო სტუმარი, ტორეს ამოსი. მოგესალმები, მადლობა სტუმრობისთვის. მოდი შენთანაც დავიწყებ იმ ტრადიციული კითხვით. ილია ჭავჭავაძე ყველას გვიყვარს, მაგრამ ყველა სხვადასხვანაირად აღვიქვამთ ხო ამ ადამიანს. შენთვის ვინ არის ილია ჭავჭავაძე? ჩემთვის ილია არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უფრო კრიტიკული გონება, რომელსაც ამ ქვეყანაში უცხოვრია. და რაღაც თვალსაზრისით არის ხოლმე ერთგვარი საზომიც, როცა ცდილობ, რომ საჯარო სივრცეში რაღაც გარკვეული გავლენა მოახდინო რამე ტიპის პროცესზე, გინდა არ გინდა, თუ ამ ქვეყანაში ცხოვრობ და ქართველი ხარ, გაგეფიქრება ილიაზე, გაგეფიქრება ის რა პოზიციას იკავებდა ამ თემის საკითხში და როგორ იყო მისი რწმენა და ხედვა, თუ რა თქმა უნდა ილია წაგიკითხავს ასევე კრიტიკულად, იმიტომ რომ რაღაც თვალსაზრისით ილიას შესახებ ჩვენი წარმოდგენები არის ხოლმე დიდწილად მცდარი. მცდარი რამდენადაც ჩამოყალიბებულია სკოლაში და არსებითად ილიას შესახებ წარმოდგენა ჩამოყალიბებულია საბჭოთა სკოლაში და ილიაც ისევე როგორც ძალიან ბევრი ქართველი მოღვაწე ცდილობდა საბჭოთა სისტემა რომ ის გამოყენებული ყოფილიყო მისი ინტერესებისთვის. ამიტომ უცნაური არ არის რომ სკოლაში შეიძლება ილია არ გიყვარდეს და მე აღმოაჩინო თქვათ როცა უკვე იწყებ აი მაგ ლოგიკიდან გასვლას და თქვათ მისი პუბლიცისტური წერილების გაცნობას, მისი მთელი მისი მოღვაწეობის აი ესე კრიტიკულად გადაფასებას თუ შეფასებას ასე ვთქვათ, ხო? ნუ თუნდაც ახლა იგივე მაგალითად საბჭოთა სკოლაში არაფერს არ გიხსნიან, რატო იყო მნიშვნელოვანი ის ბანკი, რომელიც ილია ჭავჭავაძემ დააფუძნა, ხო? არ გიყვებიან პერიპეტიებს, რომელიც არსებობდა მერე თვითონ ამ ბანკში ილიას და თქვათ იგივე მაჩაბლის ცნობილი კონფლიქტი, ხო? და ეს პრიზმა თქვათ იგივე ეს დებატი, ასე ვთქვათ, ხო? ჩვენს დევანდობისთვისაც ძალიან აქტუალური, მოდი ესე ვთქვათ, თუკი გავიხსენებთ მაგალითად თუნდაც აი მამუკა ხაზარაძის შემთხვევაში, როგორ იყენებს სისტემა მის წინააღმდეგ აი ბანკირის იარლებს, ხო, აი რაღაცა ბანკირობის თემას რა, როგორც თითქოს ეს რაღაცა დასაძრახი და მე როგორ ხდება თითქოს ჯალათია პროფესიით, ხო, რაღაც ეგრეგა, რა თქმა უნდა. და ეს ზუსტად მაგედან მოდის, იმიტომ რომ თუ სუმაროს ფიქრობ ხა შენ თუ ქვეყანაში ყავდა ილია, შენ თუ ეს ყველაფერი იცი, შენ თუ იცი თქვათ აი ეს ძალიან ცნობილი კონფლიქტი მართლა მაჩაბლოს და ილიას შორის, ეს არის ორი სხვადასხვა პოზიციის შეჯახება, ხო, რაღაც თვალსაზრისით შეუძლებელია შენთვის თქვათ სიტყვა ბანკირი ასოცირდებოდეს აი მეუახშობის შუა საუკუნეობრივ გაგებასთან, ხო? მაგრამ ფაქტია, რომ ჩვენ საზოგადოებაზე ეს მუშაობს იმიტომ სწორად, რომ ილია ანუ საბჭოთა სკოლამ აიღო და შეიტანა ქართულ ლიტერატურაში ხოლოდ და რაღაცნაირად გააძეგლა ილია, ანუ ცოცხალი სახე ილიას არა. კი, მაგას დაემატა მე მისი წმინდანობის. რა თქმა უნდა, ნუ ზოგადად ილია არის ფიგურა, რომლის მისაკუთრებასაც ყველა ჯგუფი ცდილობს რაღაც თვალსაზრისით. ალბათ ჩვენც ამ პოდკასტით. კი. აი მე რაღაც თვალსაზრისით კი ყველა თქვა ლიბერტარიანელები ამბობენ რომ ილია მათია, რაღაც სოციალისტებიც კი ამბობენ რომ ილია მათია, მიუხედავად იმისა რომ მან შეიძლება ბევრად უფრო ნაკლები საფუძველი ქონდეს, მაგრამ ამბობენ და ხშირად ციტირებენ და იშველიებენ ეს არის ეს ხდება, თქვათ ეკლესიამ პირდაპირ თქვათ წმინდანად შერაცხა, ხო, ან წაიყვანა ილია, გამოსტაცა ილია დებატ, საჯარო დებატ სამით, იმიტომ რომ
ის გაწმინდანება იწოს მის შესახებ კრიტიკული ანალიზის ჩაკეტვას, ხო? იმიტომ რომ წმინდანია და შენ ხა ვეღარ იტყვი მე რაღაცას თქვა, ან ვიღაც შემოგიბრუნდება და როგორც ხდება რა. ამიტომ რაღაცნაირად ეს არსებობს, რომ ყველა ჯგუფი ვცდილობთ, რომ ილია იყოს ჩვენი. ოღონდ მე მგონია, რომ ილია ყველასია სინამდვილეში, ზუსტად იმიტომ, რომ ილია არის, როგორც თქვი, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უფრო კრიტიკული გონება. როდესაც ამას ვამბობ, გულისხმობ იმას, რომ ილია არ არის იდეოლოგიზირებული პერსონა. თუ კი სიღრმისეულად შევისწავლით და შევხედავთ მის კრიტიკულ წერილებს, პუბლიცისტურ წერილებს, აღმოაჩენთ ეს დრამეს, რომ ილი არის ყველაზე უფრო ღია დებატისთვის და ძალიან უცნაური კაცი იმ დროისთვის. უცნაურში გულისხმობ იმას, რომ თუ კი კონტექსტ, ისტორიულ კონტექსტს ავიღებთ, საქართველო ამ პერიოდში საერთოდ არ არსებობს როგორც პოლიტიკური ერთეული, ხო? საქართველო არის რუსული იმპერიის ერთ-ერთი განაპირა გუბერნია, სადაც ადამიანებს ასახლებენ, ანუ მაგალითად თუ ჩვენთან ასახლებდნენ მე ციმბირში, რუსეთისთვის, რუსებისთვის საქართველო არის გადასახლების ადგილი, ხო? და ეს ცნობილი დეტალია, რომ მაგალითად ტოლსტოი მოწყენილობის გამკვდებოდა თბილისში და ლევან ბერძენიშვილს უყარს ხოლმე მაგის თქმა, რომ მწერალი ტოლსტოი თბილისში დაიბადა, ასე ვთქვა, ხო? აი აქ წერილების წერაში მან საკუთარ თავში აღმოაჩინა წერა, ანუ არ არის საქართველო სამყაროს ცენტრი კი არა და არაფრის ცენტრი და ზოგადად თვითონ ცნება საქართველოს არის ძალიან პირობითი და არ არსებობს ადამიანების თავებში ეს ერთიანი საქართველოს ცნება. გარკვეული თვალსაზრისით ილია არის ერთ-ერთი გამომგონებელი იმ საქართველოსი, რომელსაც ჩვენ დღეს აღვიქვავთ, რომ ის არსებობს და ჩვენთვის არის მოცემულობა, ხო? უცნაური კაცია იმ გაგებით, რომ ძალიან კრიტიკულია, კრიტიკული გონება აქვს და არ მისდევს კლიშეებს. მაგალითად, ილიას მსჯელობებში ვერნახავ ეგეთი ტიპის ავტორიტეტს, რომ აი თქვა, სადღაც ესეა და უეჭველი ეს ესეც კარგი უნდა იყოს ჩვენ, აი პირობითად რუსები ესე იქცევენ და ჩვენც ესე უნდა მოვქცეთ. ილია არის ძალიან უცნაური კაცი იმით, რომ საქართველოს ხედავს მასშტაბით. ან მას არ უჭირს იმის აღიარება, რომ საქართველო არ არის სამყაროს ცენტრი და ის არის ერთი განაპირა გუბერნია თავისი უამრავი პრობლემით. მაგრამ ამავდროულად ის ამით არ კომპლექსდება და არ უვითარდება ეს პროვინციალიზმის სინდრომი, რომელიცაც მაგალითად დღესაც ძიმეთ არის ქართული საზოგადოება ავად. ამიტომ ილია ძნელია მოათავსო რამე კონკრეტული იდეოლოგიის ჩარჩოში. უბრალოდ მაშინ არც ისე ბევრი იდეოლოგია არსებობდა იმისთვის, რომ რაღაცა ტიპის სახელი დაგერქმნა. თუმცა ალბათ უფრო მეტად ლიბერალები მივიკუთვნებთ, უბრალოდ იმიტომ, რომ ვიცით, რომ მასზე მარქსს როგორც მოაზროვნეს დიდი გავლენა არ მოუხდენია და ვთქვათ იგივე თუ სწორად მახსოვს მიზესი აქ თარგმნილი დაც კი ბასტია. ბასტია ხო სათავეთ. მიზესი ცოტა რატომ მერია? ხო ბასტია აქვს თარგმნილი, ძალიან უცნაურია, ხო? იმიტომ რომ ეს არის, რა ქვია, ბასტია არის მეინსტრიმ ეკონომიკა არის, ხო? მაგას ვაფ, ანუ ეს არ არის რაღაც ძალიან პოპულარული მოაზროვნე. რომელიც დღესაც კი არა, დღესაც კი არა. იმ დროს მითუმეტეს. და იმ დროს მითუმეტეს და ილია პოულობს, ანუ ამჩნევს, ხედავს, რომ ეს კაცი არსებობს, უი, რა საინტერესო რაღაც ამბობს და ამას თარგმნის. ძალიან უცნაურია, მოდი პირდაპირ ვთქვათ, ახლა ასეთი რამე ახლა ძალიან იშვიათია, რომ ვიღაცა მიპოვოს არა მეინსტრიმ ავტორი სადღაც და გადმოიღოს. და მაგალითად არ გადმოიღოს იგივე უკვე მოგვიანებით მარქსი, რომელიც აბსოლუტურად მეინსტრიმულია, მათ შორის მეორე უკვე ქართულ პოლიტიკურ სპექტრშიც, ხო? ძალიან გაჯერებულია მარქსი. გაჯერებულია მარქსი და მარქსის იდეებით და ნუ რა ვიცი, ხა მე-20 საუკუნე თითქმის დასასრულა მაგ კაცმა, ხო? აი, მაგრამ აი ეგეთი კაცია ილია რა, ანუ ილია არ არის მეინსტრიმული. რაც ყველაზე გავრცელებული სტერეოტიპია ილიას შესახებ არის, რომ ილია იყო საყოველთაო სიყვარულის ობიექტი, რაც არის აბსოლუტური ტყუილი. ილია არ ყოფილა და ეს ფაქტებით ვიცით, ხო, რომ ილია არ ყოფილა საყოველთაო სიყვარულის ობიექტი, არანაირი გაგებით. ის იყო ძალიან ხისტი ბუნების, აი ესეთი ხშირად უხეშობამდე მისული კაცი, რომელსაც შეეოდა რაღაც პირდაპირ თქმა ყველაფრის, მათ შორის მაგის გამოც ყოფილა დუელის პრეტენდენტი არაერთხელ და ერთხელ იყო კიდევაც დუელში.
და ილია იყო ავკარგიანი კაცი, ესე იძახიან ხოლმე რა ეგეთ ადამიანებს, ავკარგიანის გულისმოფიმით, რომ მას შეეძლო ძალიან ეწყენინებინა, ანუ საკმაოდ უხეში ყოფილიყო იმ ადამიანებს მიმართ, ვინც მას არ მოწონდა, ან ესეთ თვლიდა, რომ იყო სტარი ვთქვათ რაღაცაში, მაგრამ ამავდროულად ილია იყო კაცი, რომელიც იწოდა საყოველთაო პატივისცემას. Და ეს მეორე საკითხი, ანუ საყოველთაო სიყვარული და საყოველთაო პატივისცემა ორი სხვადასხვა ამბავია, იმიტომ რომ ადამიანი შეიძლება რადიკალურად არ მოგწონდეს, არ გიყვარდეს, მაგრამ პატივისცემდე და ის ნამდვილად იყო ესეთი პატივისცემი ადამიანი. Თუმცა ახლოსაც ვერ მივიდოდა ის საყოველთაო სიყვარულში, მაგალითად აკაკისთან, რომელიც ხალხის კაცი იყო. აბსოლუტურად, თუ კი აი მაგ პერიოდში ვინმე შეიძლება შევადაროთ როკსტარს, ასე ვთქვათ, ანუ აკაკი იყო აბსოლუტური როკსტარი. აი იმ პერიოდში რო ეარსება ამ ტერმინს, ვთქვათ, და აი რო გადავათამაშოთ რა, ანუ აკაკი ეს იყო აბსოლუტური სახალხო მოვლენა, მისი ლექსებით და მისი ფრაზებით ლაპარაკობდა ხალხი, ეს იყო მისთვის ყველა კარი იყო ღია და მაგალითად იგი როდესაც იმპერატორი სტუმრობდა თბილისს, აკაკი იყო, ვიცით, და ნუ ეგ ისტორია ვიცით, რომ ნუ შეიძლება ეს ლეგენდა ახმე ზუსტად არ ვიცი რა ესე იყო თუ არა, მაგრამ არსებობს ეს თქმულება, რომ აკაკი როგორც ყველაზე პოპულარული პოეტი უნდა ყოფილიყო იმპერატორთან მიღებაზე, რადგან მან თქვა უარი და მე რო ვიღაცას შეასრულებინეს აკაკის როლი იყო. ამიტომ რომ და სხვათა შორის ეგეც ძალიან ნიშანდობლივია, რომ აკაკი იყო გაცილებით უფრო რადიკალური საქართველოს დამოუკიდებლობის იდეასთან. Da, Ilias matchoris egets gamoarchevs, anu Ilia arari katsi, romelits ragatsa ideas drosha dagmartavs da mere kaputs daipharebs da sheaskdeba kedlas. Zan jiutia mistvis ratkmaunda tskhadia is ro is mozraobs mag trajektoriit, rom sakartvelo unda igos namoukidebeli, tumsa absoluturat pragmatuli katsia da ambobs ro იმ სიტუაციაში, რომელშიც იმ დროს საქართველო არსებობს და ეს არ არის მხოლოდ რუსეთის იმპერიის კონტექსტი, აი მაგიტომ ამბობ ილია არის კაცი, რომელიც სულად რაღაც რუსის თუ წელს უკითხულობ, აღმოაჩინე რომ იქ რაღაც ამერიკაში ეს რაღაცა ესე მოხდა და რაღაცა იქ ირლანდია, იაპონია, ყველაფერი აინტერესებს და ძალიან გლობალურად ხედავს სამყაროს და ამ გლობალურ სამყაროში ხედავს მერე საქართველოს და მის ადგილს და მისი პერსპექტივა არის ესეთი, რომ ამ იმპერიების ეპოქაში საქართველოს როგორც მოცემულობას არ შეუძლია ხისტად და ერთ დღეში ამ მიზანს მიაღწიოს, ამიტომ ის უშვებს, რომ ეს ნაბიჯ-ნაბიჯ გამოიტყუოს, ასე ვთქვათ, იმიდან რუსული იმპერიიდან და სიმართლე ვთქვათ, ილია არის მაგ მასეც მოქმედებს, ანუ ილია მიუხედავთ იმისა, რომ პრაქტიკულად ყველა ქართული საქმის უკან რაც მაშინ ხდება შეიძლება დალანდო, თუ პირდაპირ მოწინავე არ არის, სადღაც მაინც იქ ახლოში დადის და ეხმარება პროცესს, მაგრამ ის არის კაცი, რომელიც თქვათ მიდის მოლაპარაკებებზე, როდესაც რამე რთულდება და ნუ რთულეს საკამათო კაცია ფაქტია. მაგალითად ცენზორებთანაც კი ილია არის ყველაზე მძიმე არტილერია, რომელიც შეიძლება ესროლო რუსული იმპერიის ცენზურას, ხო? ამიტომ ეს არის ეგეთი კაცი რა, არ არის ესე მკვეთრად იდეოლოგიზირებული ჩემთვის. უბრალოდ მაშინ ხო არ არსებობს ახლა მაგალითად მწვანეთა მოძრაობა არ არსებობს რა. თუმცა იმ პარადიგმაში რაღაცა ეს მშობლების თაობა უფრო კონსერვატორულად უხდება და რაც ახსენე ეს კრიტიკული ფიქრი ილიას, ჩემი გადმო გააზრებით ილიასი ლიბერალური იმ კუთხით არის, რომ სტატუს კვოს არ ეთანხმება, უნდა ცვლილება, ხო, რაღაცა ოქროს ჯაჭვის ჯობს თავისუფლება ნარატივს არ მიყვება და გეუბნება, რომ რაღაც მოძრაობა გვჭირდება. და ეს იწვევს ალბათ მერე იმას, რომ თავის დროზე დიდად არ უყვარდათ, ხო, არავის არ სიამოვნებს იმის კრიტიკის მოსმენა, განსაკუთრებით ინდროინდელ ქართველს. და აი მაგ ნაწილში როგორ ხედავ ეს გამოფხიზლების როლი რა იყო, ან კრიტიკის ეს კრიტიკა ხო თვითკრიტიკაც იყო, თვითონაც მოიაზრება ამ საზოგადოების ნაწილად, ხო, მათ შორის იმ თავადების ნაწილადაც, მაგრამ შემოაქვს კრიტიკა, მათ შორის რითი იწყებს, ხო, ეს პირველივე წერილი ცნობილი თავადის რევა შალვას წერისთავის კოზლოვის თარგმანის კრიტიკა. რატო კოზლოვი რანაირიენით რამე გეთარგმნა დასავლეთის, ან ნორმალური გეთარგმნა, ან რატო ეს პერსონაჟი, რომელიც ბეც შეეგუა და არაფერს არ ცვლის, ხო, აი ბევრ ელემენტში ლიტერატურაში კაფიოთი კვეთება, თუნდაც მისი ეს ხედვა. შენ ალბათ ამ ყველაფერს კიდევ უფრო ხედავ გამომდინარე იქიდან, რომ უფრო შენი დარგია ეს ყველაფერი. აი მანდ რაში ხედავ მთავარ არს ილიას კრიტიკული აზროვნების.
Nu martivat, rog, წარმოვიდგინოთ კაცი, რომელიც გაბედავს და ბედნიერ ერთ აწერს, ხო? Anu, არ შეიძლება რომ ყველას უყვარდეს კი არა, უმრავლესობას რომ უყვარდეს. Ეს არის ძალიან ცალსახა, ახლა რომ წარმოვიდგინოთ დღეს რომ ვინმე გაბედოს და რაღაცა მსგავ რამე მსგავსი რომ ამოხდეს, ხო? შეიძლება რა აბსოლუტური სიძულვილის ობიექტად იქცევ, ეგ არის ძალიან ბუნებრივი, ხო? ამას ჭირდება გაბედულება, ამას ჭირდება საკუთარ თავში დარწმუნებულობა, რასაც ამბობი ვიცი და რა თქმა უნდა ეს კრიტიკული ხედვა სამყაროსი, რაც გამორიცხავს ფანატიკურობას. ილია არის ძალიან მაღალი გემოვნების მქონე კაცი. ილი არის კაცი, რომელმაც გადაარჩინა პოეტურ სიკვდილს ნიკოლოზ ბარათაშვილი, ხო? Anu, პრაქტიკულად ნიკოლოზ ბარათაშვილი როგორც პოეტი ჩვენ გაგვიმართლა, რომ მოხვდა ილიას ხელში და anu ილიამ ინსპირაცია იყო ფაქტიურად მისთვის. ხო, anu ილია არის კაცი, რომელსაც შეუძლია სხვა ადამიანებში ნიჩის შემჩნევა. ეს არის მისი ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ცალკე რო ავიღოთ, მისი ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ნიჭი. ილია არის ერთ-ერთი მოთავე ნიჭიერი ქართველი ახალგაზრდების საზღვარგარეთ გაშვების. ოღონდ თანამავდროულად ილია არ არის კაცი, ვისაც ფულის ჩუქება ვინმესთვის უყვარს. ეგეც უნდა გავიხსენოთ. მაგალითად, არსებობს ძალიან უხერხული მოგონება ეკატერინე გაბაშვილისა ილია ჭავჭავაძეზე და ცნობილია, რომ ილიას არ უყვარდა მთხოვნელები, ზოგადად ეს არ იყო კაცი, რომელიც ნეპოტისტური განწყობებით გამოირჩეოდა, მას ეს ძალიან არ უყვარდა, მაგრამ ამავდროულად ეს იყო კაცი, რომელსაც შეეძლო ჩაეცვარ კინის ქალამლები, ამ ბეულო ყველაზე მდიდარ ნაწილთან საზოგადოების და მათთვის ეთხოვა ფული სხვა ნიჯერი ადამიანის სადღაც გასამგზავრებლად. ალბათ ეხა ეს განპირობებული იყო იმითაც, რომ თვითონ იყო ძალიან ხელმოკლე ოჯახში გაზრდილი და თვითონაც ესე იყო წასული პეტერბურგში სხვისი დაფინანსებით და ამაზე არსებობს კიდევ ესეთ უხერხული ეს ბიოგრაფიული ცნობა, ხო, რომ მას ჰყავდა საცოლე, რომლის მამამაც ეს დააფინანსა და მერე ეს ქორწინება არ შედგა, ხო. მოკლედ, ძალიან ესეთი კაცია. ბუნებრივია, როდესაც შენ შეგიძლია რომ ნიჭი აღმოაჩინო, ეს ნიშნავს უმიჭობის დანახვასაც, რომელიც ყოველთვის უფრო მეტია ვიდრე ნიჭიერება და აქაც არის ის უკომპრომისო რა, ეს არის კაცი, რომელიც პირდაპირ გეტყვის, რომ სისულელეზე გეტყვის, რომ ეს არის სისულელე. ამიტომ ძალიან ისეთი არის. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არჩევანი აქვს ოდესღაც მას გაკეთებული, როდესაც საქართველოში დაბრუნდა. პეტერბურგიდან მას ჰქონდა ეს არჩევანი და მოდი ასე ვთქვათ, როდესაც ცხოვრობ რუსული იმპერიაში და ხარ ილია ჭავჭავაძე და ისწავლე პეტერბურგში, შეგიძლია კიდეც დარჩე იმ პეტერბურგში და გარუსტე და უბრალოდ შესაძლებლობების დიდი ფანჯარა. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ფანჯარა. ეს საერთოდ თუ ავიღებ თუ ადამიანი ჭკვიანია, ეს ნიშნავს, რომ მას ყველგან შეუძლია რაღაცა მნიშვნელოვანი გააკეთოს, ხო? ამიტომ მან რაღაც თვალსაზრისით ილია არის კაცი, რომელმაც საკუთარი ნიჭი შესწირა იმას, რომ ეს ქვეყანა შეექმნა. და მან ეს ქვეყანა შექმნა. არ არის ეს გადაჭარბება, იმიტომ რომ პრაქტიკულად საქართველო ერთიანი აი ესეთი პოლიტიკური სხეული, ხო, არც არსებობდა იმ დროსაც, როცა ის რუსეთის იმპერიაში მოხვდა, ხო, თქვა გასაგებია ქართლ-კახეთის ნაწილი, მაგრამ ნუ რეალურად რუსულმა იმპერიამ ეს ფრიანი საქართველო როგორც ცალ-ცალკე სამეფო დაყავდა იბატონეს პრინცი. ესე დაიპყრო, ესე მიიღო რა. ამიტომ არც რუსულ აღქმაში არსებობდა ეს ერთიანობა. ქართულ აღქმაშიც რა თქმა უნდა ხა ადამიანები იყვნენ, ვისაც ჰქონდა ეს და ხა ილიას თავში არსაიდან არ გაჩენილა ეს იდეა და ჰქონდა, ხო, საფუძველი. ამიტომაც ის ხშირად აპელირებს, ხო, ისტორიის მნიშვნელობაზე, იმიტომ რომ თვითონ ეს საქართველოს არსებობის იდეას ილია ვერ იპოვიდა რეალობაში, წარსულში ეძებდა, ხო, წარსულში იპოვა. მაგრამ ეს რომ შეძლო, თქვათ, უნდა შეგეძლოს და ინახო ის მასალა და თქვათ რა მასალა დახვდა, ხო? ან რა ხდება ამ დროს საქართველოში ილია ჭავჭავაძეს, ხდება უკვე დამარცხებული, იმიტომ რომ 1832 წლის შეთქმულების შემდეგ ქართული ელიტა დამარცხდა ფაქტობრივად, ხო, იმიტომ რომ ეს იყო ყველაზე დიდი შეთქმულება და ყველაზე რეალური, ყველაზე რეალისტური და ყველაზე ახლოს იდგა რომ გამოსულიყო წარმატებასთან და პრაქტიკულად მასში მონაწილეობდა მთელი მაშინდელი ქართული სამხედრო და ინტელექტუალური ელიტა.
სხვა თაშორისა ეგ არის მე გარდამტეხი წერტილი რის მეც აი რასაც უკვე მე გრიგოლ ორბელიანთან ამ ცნობილ პოლემიკაში ის უყენებს ხო პრეტენზია დრო ქართულმა არისტოკრატიამ დათმო უკვე ქართული ენა იყვნენ ისეთები ვინც პირდაპირ ამბობდნენ რომ ქართველებს არ გვაქვს რა პერსპექტივა და მშობია რომ გავრუსდეთ თქვათ იგივე ქართული ენა ა მეორადი ენა და პრინციპში ამ გზითაც მიდიოდა უკვე ეს ქვეყანა ეს ხალხი რა იმიტომ რომ ძირითადად იყენებდნენ რუსულს შულებს რუსულად წერდნენ წერილებს რუსულად რუსულადაც არა მან ერთი ნიუანსიც არის რა რომ რაღაც თვალსაზრისით ქართველებს ეს რუსები მაინც სადღაც ბოლომდე გვეგოიმებოდა როგორც ჩანს იმიტომ რომ მაინც უფრო რუსეთის გავლით ფრანგული ხო იმიტომ რომ ევროპის გზა გამტ ხო იმიტომ რომ თვითონ რუსებისთვისაც ეგრე იყო რა თვითონ რუსულ საიმპერატორო კარზეს აი ფრანგული უფრო ისეთი იყო რა და ეს ფრანგეთში აი განათლების მიღებაც უფრო კაი პოტონად იწლებოდა ხო და ეხლა წარმოვიდი ამ რეალობაში შენ ჩამოდიხარ და იწખებ გატრაკებას რომ რაღაც ქართული ენა უნდა ამოიღოს და ძველი სკივლიდან გაწმინდო გაასუფთავო გამოიყვანო ხმარებაში და თანამედროვეობას მოარგოთ. ხო, და ეს არის პირველადი ფუნქცია, ხო? იმიტომ რომ რაღაცა იდეები გაქვს, მაგრამ ამ ხალხმა წერა კითხვაც არ იცის. ამიტომ შენ უნდა ჯერ 0-ს ქვემოდან იწყებ რა. ეხლა ჩვენ რავი, წერა კითხვაც გვაქვს, უნივერსიტეტებიც გვაქვს, სახელმწიფოც გვაქვს და რაღაცნაირად ვაგებინებთ ფარს, ხო? ანუ რაღაცას. ეხლა წარმოიდგინე, წერა კითხვაც არ იცის ხალხმა. და რეალობა არც რადიო, არც ტელევიზია, არ საინფო ის რო შენ რაღაც ამ ადამიანებამდე მიხვიდე და რამე იდეა მიიტანო ამის ერთადერთი მედიუმი არსებობს ენა. და ეს ენა აღარ არსებობს და არ გამოდის ქართული გაზეთი, ქართული ჟურნალი. ან და ქართული ხალხი შესაბამისად არის ყველაზე უფრო დაბალი განვითარების საფეხურის მქონე მაგ დროს. ან იმპერიაში რო აიღო, იმიტომ რომ ყველაზე ნაკლებმა ადამიანმა იცის წერა კითხვა ქართულად კიდე აქა-იქ ვიღაცამ რაღაცა იცის, მაგრამ არაფერში არ ადგება ეს ვინც იცის იმასაც არაფერში არ ადგება ეს ქართული, იმიტომ რომ რა უნდა წაიკითხოს? ხო რა, რა უნდა წაიკითხოს? და ყველაზე დიდი შეთქმულება ალბათ ილიასის რუსული იმპერიის წინააღმდეგ იყო განმანათლებლობა, ეს ფუნქცია. და ის ჯერ ამას აკეთებს, ანუ ჯერ ქმნის ამ ფუნდამენტს ასწავლის ქართულ ენას და ამ გარემოს ქმნის, ხო? ახლა მარტო არა, რა თქმა უნდა, მაგრამ ცენტრალური ფიგურა მოდი ვთქვათ იმ თაობის ახლა ამაში ილიას როცა ვამბობ ხშირად გულისხმობ ხოლმე უკვე ვთქვათ იმ თლიანჯგუბს თლიანჯგუბს ხო ხო და პრაქტიკულად აი ესე იგონებს ეს კაცი ერის იდეას ერის იდეას კი ქართულ ენას ქმნის აი თავარ გამაერთიანებელ ინსტრუმენტად რა ნამას იყენებს ძალიან კარგად. თუმცა ახლა ეს უნდა შევხედოთ, მე ესე უყურებ, რომ ახლა ილიას შეძლო ეს ყველაფერი არ გაიგეთებინა. რავი, არაჩვეულებრივად შეძლო, რომ რავი, დარჩენილიყო ამ ბობო მართლა წასულიყო კიდე უფრო შორს, თქვა. და რავი, ისეთი გონება ქონდა, რომ არ დაიკარგებოდა. არ დაიკარგებოდა, არა თუ არ დაიკარგებოდა, შეიძლებოდა ძალიან ისეთი კარგი გარუსებული მწერალი გამხდარიყო, რომელიც ან კარგ ტექსტებს დაწერდა ხომ ის პოტენციალი ჩანს ლიტერატურაში. თუმცა ლიტერატურაც მგონია რომ სხვერპლად გაიღო რა. იმიტომ რომ ლიტერატურასაც ილია იყენებდა მესიჯებს. კი, ლიტერატურა აღარ იყო მისთვის თავარი ფოკუსი რა, თქვათ, იმიტომ რომ წერლისთვის მაინც თავარი არის თვითონ ლიტერატურული ტექსტი, კარგი წერლისთვის და ხა თუ ჩვენ ვსაუბრობთ, როცა იქნება დიდი ლიტერატურა, ხო? ა ილიასთვის არ არის ლიტერატურა მთავარი ამბავი, ლიტერატურა არის მედიუმი, რომელთაც ის ადამიანს ელაპარაკება. ხა, რო ავიღოთ მისი ლექსები, მაგალითად ეს არის არა იმდენად პოეზია, რამდენადაც გარითმული მესიჯები, რომელთაც მე ხალხმა უნდა, იმიტომ რომ გარითმულ მესიჯებს ხალხი უფრო მარტივად იმახსოვს, ხო? აი ქართლის დედაო ძუძუ, ქართლისაო დის უწინ სამშობლოს უძდი და შუს ახლა ეს ლექსი ამაში ხო არაფერი არ არის პოეზია მთლიანად თავიდან ბოლომდე მესიჯი არის რომ რაღაც აი ესე უნდა მოიქცე, ესე უნდა გააკეთო ხო იგივე ხა ოთარან თქვივი და ეს გენიალურია ეს ქისებად რო ანაწილებს ხო ხა ხო ხდები მან რა რა ალეგორი არის ეს ალეგორია რა აი პირდაპირ რო ასე იმიტომ უყურებს ამ ხალხს და ხალხი ვერ ანაწილებს ხარჯებს არ აქვს ეს ეკონომიკური ცოდნა კი არა რა ამი პატარა უნარებიც კი და უწ რო აი აირე ხა ერთი დიქისა ამას ჩაყარე მე ამას ჩაყარე მე ეს და ეს ესე და ხარჯი ეს ანუ პირდაპირ იყენებს მხატვრულ ტექსტს იმისთვის რომ რაღაცა კონკრეტული ცოდნა გასცეს ამიტომ
Da, ეს არ არის კაცი, რომელსაც ამას ახლა შემთხვევით აკეთებს, ხო? ეს არის კაცი, რომელიც ძალიან მიზანმიმართულად იცის, რასაც აკეთებს და ეს მისი მთელი ცხოვრება და მუშაობა არის რაღაცა ერთიანი ეს მწყობრის სვლა, აი მიზნისკენ. რომელთანაც არ არის ესეთი რადიკალური, როგორც და ემოციური, როგორც თქვათ, შეიძლება ერთ შეხედვით ჩანდეს რა. კი. და მანდაც საკმაოდ დიდგზას გადის, ხო? გადის ბევრი დაბკოლებით ახსავს ეგზას. არ იყო ეს პროცესი მარტივი ხა. ეს ადამიანი ერთდროულად ამ ქვეყანაში წერა კითხვას ასწავლის ხალხს, ამავდროულად ბანკს ხსნის, რომ მეორე ვიღაცას ფინანსებზე წვდომა ქონდეს, ჟურნალ-გაზეთებს გამოსცემს, რომელშიც იგივე ბასტიას ან სხვა ცნობილ მოაზროვნეებს თარგმნის და აცნობს, რა ხდება ამერიკაში, ირლანდიაში, იაპონიაში. ბევრ სფეროში მოღვაწეობს, ხო? ამ ყველაფერს თან აკეთებს რუსეთის იმპერიაში, როცა მარტივი არ არის, ანუ როგორ თუ მიხვდა იმპერატორია, რაღაცა რუსული ესტაბლიშმენტი, რომ ნელ-ნელა საფუძველს ამზადებს ერისთვის, ცხადია იქვე ჩაახშობენ მის მოქმედებს და შეფარულად აკეთებს, ხო? რაშიც მგონია, რომ ჯერ კიდევ ვერ ვიაზრებთ ამ ადამიანის სიდიადეს და ასევე ახსენე, რომ კაცრად იდეოლოგიზირებული არ იყო და ჩემთვის ეს ჩანს ზილიას ყველაზე ამცნობილ ტრიადაში, მამული ენა სარწმუნება, ხო, რომელიც, ნუ, ბევრ ქალაქში გვიწერია ცენტრალურ მოედნებზე, ყველა მიცის, მაგრამ მე ილიას რას წუყურებ მგონია, რომ ნელ-ნელა ეს არ მგონია, რომ მისი ცხოვრებისეული მოტო იყო, რომელსაც ბრმად მიყვება. იგივე ამ მამულიანა სარწმუნებაში ისტორია დაიკავა მეორე ნელ-ნელა როლი, ხო, იგივე აჭარის ფაქტორი თან შემდეგ და შენთვის რა არის ილიას ეს დევიზი, მოტო, თუნდაც ეს ან სხვაგან ხوار ხედავ ამ მის კრიტიკულობაში რაიმეზე. ეს კონტექსტები უნდა ავიღოთ რა, მამულიანა სარწმუნება ილიასთვის არ ყოფილა ტრაფარეთი, ეს ხო რაც კონკრეტული პუბლიცისტური წერილის თუ სწორად მახსოვს ნაწილი. სად თემა ეხებოდა აბსოლუტურად სხვა რაღაცას, აბსოლუტურად სხვა მსჯელობის ნაწილი იყო. უბრალოდ ეს მამული ენა სარწმუნოება მე როგორ ეროვნული მოძრაობის დროს ასე ამოიგვიჯა და გატრაფარეთდა, ასე ვთქვათ, ხო? ამ ტრიადაშიც ვთქვათ, ძალიან ბევრი ესეთი საჩოთირო მომენტია, იმიტომ რომ როცა ეს ითქვა, მაშინ ჯერ კიდევ აჭარა არ არის დაბრუნებული საქართველოს. მე ვიცით, რომ ილია მიდის და მუსლიმურ საქართველოს, ეგრეთ წოდებულ ამ მუსლიმურ ახლად შემოერთებულ მუსლიმურ საქართველოს, სადაც მრავლესობას მუსლიმები, რწმენით მუსლიმები წარმოადგენენ, წარმოთქავს აბსოლუტურად ესეთი ჩვენთვის დღეს ძალიან დასაკვირდებელ სიტყვას, ხო? სადაც ის ამბობს, რომ ეს არ არის, ანუ სარწმუნოება მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს არ არის მთავარი ნიშანი იმისთვის, რომ ჩვენ ერთ ხალხად ვთვლიდეთ თავს. ანუ რაღაცნაირად თვითონვე ამ ტრიადიდან გაყავს ეს სარწმუნოება, მაინც ალბათ ილიასთვის მთავარი გამაერთიანებელი ნიშანი ეს არის ენა და ენაზე აგებს. თუმცა სხვადასხვა პერიოდში, იმიტომ რომ ილიას ცხოვრება საკმაოდ ხანგრძლივი იყო და ბევრი სხვადასხვანაირი პერიოდს მოიცავს და ბევრი სხვადასხვანაირი სირთულის წინ აღმოჩნდება ეს კაცი, სულ ეძებს რაღაც წერტილებს, რომლითაც შეიძლება რომ ამ ხალხს თავში გაუჩინოს ეგ იდეა, რომ ჩვენ ერთი ხალხი ვართ, ერთი ისტორიული ბედი გვაქვს. ერის დაბადება როგორც ასეთი, ხო, სხვანაირად შეუძლებელი რაღაცას უნდა ჩამოეკიდო, იმიტომ რომ ერი არ არის მოცემულობა, რა ბუნებაში ვერ იპოვი, ხო, ამას ან რაღაცამ უნდა გაერთიანოს ეს ხალხი და ახლა ვინ საქართველოს ისტორია მეტნაკლებად იცის, ახლა ყველა ვიცით, რომ საქართველოს დამოუკიდებლობა არის გაცილებით უფრო დამოუკიდებლობა მეთქი, ანუ ერთიანობა, ერთიანი საქართველოს ცნება და ქართველებს თავში არის ძალიან პატარა ხნის მთელი ისტორიასთან შეფარდებით, რაც ვარსებობთ. ჩვენ გაცილებით უფრო დიდხანს ვარსებობდით ცალ-ცალკე, როგორც ქართლი, კახეთი, გურიის სამთავრო, ანუ ეს არ ეხება მარტო თქვათ ერთიანი საქართველოს უკანასკნელი მეფის გიორგი მერვის და მე უკვე კახეთის გიორგი პირველი, ხო, კახეთის მეფე გიორგი პირველი იყო საქართველოს ერთიანი საქართველოს უკანასკნელი მეფეც. ხო და ეს მოკლე, ძალიან მოკლე პერიოდია სინამდვილეში, ხო, ბაგრატ მესამიდან აი მაგ გიორგიმდე. თუმცა მაშინაც ეს ხო არ არის რაღაც ერის იდეით გაერთიანებული. ბაგრატ მესამის სიძლიერის გარშემო ერთიანდება ეს ხო. ბაგრატ მესამე არის უფრო მემკვიდრეობი, ან დავით კურაპალატის იდეა, რომელიც საოცარი კაცი უნდა ყოფილიყო, რომ ეგ იდეა გაუჩნდა და პრაქტიკულად დავით კურაპალატის ძალის ხმევა იყო, რომ დაერწმუნებინა, რომ ამ ბიჭს დაუტოვოთ ყველა მთელი მემკვიდრეობა, რა. ეგ არის საქართველოს ერთიანობა, მან დაიბადა რეალურად, ხო? შუა საუკუნეებში და რაც მერე განსაზღვრავს, აი შუა საუკუნეებს იქამდე. მე ესევე იშლება. ამიტომ ილიასაც არა აქ ხა ბევრი დასაყრდენი ამ ერთიანობისთვის არ გაქრა და ილია მუდმივად არის ამის ძებნაში. ხან
ამბობს რომ რაღაცა ერთიანი საზღურები ხან ამბობს რომ ენა ხან ბიბლიოთეკა ხან სარწმუნოებას რაღაცას უნდა მოეჭიდოს ხო და საბოლოო ჯამში ხო მართლა მაგ სამ რაღაცას ეჭიდები რა მოთ თანამედროვე სამყაროში უკვე სარწმუნოება აღარ არის საკმარისი სეკულარიზმის პირობებში უკვე არ არის საკმარისი ხო ვერ იტყვი რომ ქართველებს სარწმუნოება გვაერთიანებს რავი რავი რუსებთანაც იგივე სარწმუნოება გვაქვს მაგ ელემენტით ხო ძნელია სახელმწიფოს ვერ ააგებ თანამედროვე გაგებით სახელმწიფოს შენ სარწმუნოების გარშემო ვერ ააგებ თუ ირანი არ ხარ ხო თუ არ ხარ რაღაცა ისლამური სახალი თუ მაგზით არ წახვალე ხა ხო და შესაბამისად ილია მაინც უფრო სეკულარული კაცია რა თავისი კი ნათქვამიც არის რომ ქვეყანა ეკლესია კი არ არის სადაც საქმე ლოცვით მტკიცდება არამედ სამჭედლოა სადაც ყველამ თავისი შრომით უნდა დავატკაცოს საქმე და არის რაცა ეს შრომის კაცია რა შრომის ჯერა კი რას მე რწუდათ იყენებს საბჭოთა კავშირი და შრომელ გმირად გვიხატავს ხო ხო თუმცა აბსოლუტურად რადიკალურად განსხვავებულ პრიზმაში ხედავს ეს შრომას და ზუსტად ეგ კამათია ხო მე ბანკში რომ რაც ვაპატიოთ და რაც ვაპატიოთ ხა გავიგე ხო რაღაცა ვერ ქნა ისე მაგრამ ესაც სად წავა ხო ვაპატი ხო სხვათაშორის ილია ძალიან საძულველი ფიგურა იქნებოდა ამ გაგებით თანამედროვე საქართველოსში რა და ნუ მიტყოდნენ რომ აა ეს გაგძარცვა ხალხ მინები წართვა ყველაფერი შეიძლება მიუსადაგო რასაც ხა პირობითაც ვამბობ კი არ ვაპარალელებ მაგრამ აი რა პრეტენზიებითაც ხა გუესმის ხოლმე ხაზარაძის წინააღმდეგ რა ყალებში კომპრომატები რასაც კომპრომატებად ეძახიან ყველაფერი შეგიძლია მიემართებოდეს ილია ჭავჭავაძე და პირდაპირ ამბობდნენ კიდევ გლეხებს მიწა გაუყიდა წყალს არ ალევინებს და აი ამის გარდა კიდეც ხო მე ეს უკვე ახალი თაობა რაღაცნაირად მანდაც უცნაური ბედი აქვს ხო როცა საქართველოს ჩამოდის და თვითონ არის ახალი თაობა უწევს აი ამ უკვე მამების თაობასთან ბრძოლა მამების თაობასთან დაპირისპირება ამ თემაზე და ეს ცნობილი დებატებია ხო თქვათ იქ სადაც გრიგოლ ორბელიანი რომელიც ამბობს რომ რას ქვია ხა მეც ერთი ხმა უნდა მქონდეს და რაღაც მეჯღან მოშულსაც რა თქმა უნდა გაგიჯდით რომელსაც არ თარესმის რა უნდა ამ რატო უტრაგებს ეს ბურთივით მრგვალი ლიბერალი ხო როგორც მე თვითონ უწოდებს ხო და მეორეს თუ უკვე დრო რო გადის და ილია როცა უკვე ასაკში შედის და მამების თაობა თვითონ ხდება აი ამ დროს უკვე აქ შვილების თაობა პრაქტიკულად პირდაპირ მნიშვნელობით ტყვიას ესვრის ხო ხო და სხვათაშორის ეს კომპრომატიც არსებობს რომ ეს სოციალ დემოკრატებისთვის ილიას სიკვდილი მაშინდელი სოციალ დემოკრატებისთვის არ იქნება მაინცდამაინც დიდი ტრაგედია და გულთან არ მიუტენია და ნოჟორდანიას სიტყვები მე მგონი ყველას გვახსოვს ხო და ეს სხვათაშორის არის ესეთი ნიშანდობლივი რა რომ ავიღოთ და რის გამოც მე მაგალითად ძალიან მეშინია ყოველ იდეოლოგიზირებული ხალხის რა იგივე ხა შეგვიძლია გავავლოთ კახა ბენდუქიძის სიკვდილთან და იმ რეაქციებთან რომელიც მაშინ რა მე მარცხენა ჯგუფებს ჰქონდათ ხო და რაც ყოველთვის არასასიამოვნოა რა ეგ არის ზუსტად რაც ილია არ არის არის ეგ ფანატიზმი ხა დარწმუნებული ვარ რომ ილიას არასოდეს არ მოუვიდო და ეგ სიტყვები ვიღაცის მიმართ ვის წინ შეიძლება და მოეკლა მაგიტომ ვამბობ ილია არ არის ეგ გონება რომელიც აი ესა ჩაებღა უჭება რაღაცა იდეას და ამ იდეის წვეობაში აღმოჩნდება რა ის იბეთონ, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო შენი პერსპექტივა და ნახსენე რომ ილია იყო კრიტიკული გონება და ვისურვებდი რომ ჩვენც კრიტიკულად ვუყურებდეთ ამ ყოლაფერს, გავცდეთ ამ ხაც ტრაფარეც, როგორც ვახსენეთ. თვითონ ეს კაცი არ უყურებდა საკუთარ ნააზრებს ასე, თვითონაც იაზრებდა ბევრ ამას, ჩვენც მგონია რომ თუ გავცდებით ამ რაღაც ხატებს, რომელიც ჯერ საბჭოთა კავშირმა შეგვიქნა ან მერე სხვა ინსტიტუტებმა ან რაღაც იდეოლოგიებმა და უბრალოდ დაუკვირდებით რას წერდა სადღეგრძელოები კი არ გვეცოდნება, არამედ გავიაზრებთ, გქონია რომ გაცლებთ უფრო კარგად დავინახავთ მის იდეადეს, ვნახავთ მის როლს ამერის შექმნაში და მე იმედი მაქვს რომ რაღაცნაირად შევეცდებით რომ ეს გზა გავაგრძელოთ შეძლებს და გვარად. მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. მადლობა საინტერესო თემაზე რომ მასაუბრეთ. ლიბერე იყო რომაული ცრუღმერთების პანთეონის ავენტინური ტრიადის პლებეური ცრუღმერთი, რომელიც გამოირჩეოდა სექსუალური გარყვნილებითა და ლოთობის სიყვარულით. და როცა შენ ამბობ რომ მე ვარ ლიბერალი, მე ესე იგი ვარ მიმდევარი აი ამ ცრუღმერთისა, რომელიც ამით გამოირჩეოდა. ილია და ლიბერი